7 aprilie, საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია, 12 საუფლო დღესასწაულიდან ერთ-ერთს, ხარებას აღნიშნავს. Ეს დღე დასაწყისია კაცობრიობის განწმენდილი, განახლებული და გასხივოსნებული სულიერი ცხოვრებისა და აქამდე დაფარული ღვთაებრივი საიდუმლოს გამჟღავნებისა. Აღნიშნულ დღესასწაულთან დაკავშირებით საღვთო ლიტურგია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის ლავრაში არსებულ ხარების სახელობის ეკლესიაში აღავლინა. Საქართველოს ეკლესიის საჭათმყოფობა სრულიად საქართველო დალოცა და მრევლს ქადაგებით მიმართა. დღეს ისეთი დიდი დღესასწაულია, რომ ჩიტი ბუდესაც კი არ აკეთებს თავისთვის. Ფრინველებიც, ჩიტებიც და ცხოველებიც კი ადიდებენ უფალს. Და ამ დღეს გამოეცხადა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ დედას, მთავარანგელოზი გაბრიელი და ახარა. Იხაროდეს მიმაზლებულო მარიამ უფალი შენთანა. Ეს იყო სრულიად მოულოდნელი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისთვის. Ნახარა, რომ მისგან ნიშობა ყრმა და უწოდოს მას იესო, რომელიც დაჯდება მარადიულად ტახტზე ზედა დავითის დროზე. Და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ეუბნება, როგორ შეიძლება მოხდეს ეს, როცა მე, მამაკაცი, არ ვიციო, არ ვიცნობი. Სული წმინდა მოვიდე შენ ზედა და ძალი მაღლისა. Და ეს შესრულდა. Აი დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ ვსმუნდებით, რამდენად დიდია სიყვარული ღვთისა ადამიანის მიმართ, რამდენად დიდია უფლისწულობა ადამიანის მიმართ. ეს მილოცვა, ასეთი მისალმება, იხაროდეთ მიმადლებულო. Ეს უძველესი ებრაული მილოცვა იყო, იხაროდეთ. Სხვადასხვა ერს, სხვადასხვა მისალმება ჰქონდა. ჩვენ გვქონდა და გვაქვს გამარჯვება. Და სხვადასხვა ერს, სხვადასხვა მისალმება აქვს. Და ანგელოზი მიმართავს, იხაროდეთ მიმადლებულო. იხაროდეთ მიმადლებულო, მადლმოსილო. მადლი მიიღო მან თავისი დიდი მოღვაწეობით, ღვთისმშობელმა დედამ, თავისი თავმდაბლობით, თავისი სიწმინდით, სარწმუნოებით, სიყვარულით. Და აი დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ თაყვანს ვსცემთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ დედას და წმინდა მთავარანგელოზ გაბრიელს და შევთხოვთ მათ, რომ ახალო საქართველოს მთლიანობა
გამძლიანება საქართველოსა. ახალ საქართველოს მშვიდობა და კეთილდღეობა. ახალ სიკეთე დღეს ყოველმა ადამიანმა, ყოველი ადამიანი უნდა გახდეს მახარებელი. Რაღაც სიკეთე უნდა გავაკეთოთ დღეს ყოველმა ჩვენთაგანმა. Da, ei siharuli, razaskhen noutant mokvasa, anakhlobelsa, anshareulsa, sheizeba utslobi ikos ruliat, magram gachirvebuli ikos, is atmagat shen dagibrundeba, daglotsot gmersma, შვიდობა მოგცეთ უფალმა, ღმერთმა დალოცოს თქვენი ოჯახები და შვილები, ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო, ჩვენთან არს ღმერთი. დელმონოზონი იოანე მჭედლიშვილი, ახვანილია არქიმანდრიტის ხარისხში. Kadagebis dasrulebis shemdeg katolikos patriarkma mgvdelmonazoni Ioane Mchedrishvili arkhimandritis kharisxshi aiqvana. Monazoni Elene Nepetueridze ki okros juris darebis uplebit daajildova. Dghevandeli dghis gamorchaul mishnalobaze saubrobdnen tazarshi shekrebilebi. Sasuliaro pirebi da mravli ertkhmad aghnishnavda rom es aris dghe gansakutrebuli sikharulisa. Qvela martmadidebels minda miulozo kharebis dghesasstauli es aris dghe. Როდესაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ ქალწულ მარიამს გამოეცხადა მთავარანგელოზი გაბრიელი და აუწყა, რომ მოევლინებოდა კაცობრიობას მესია და ეს იქნებოდა დასაწყისი ადამიანის ღმერთთან შერიგებისა. ყველას კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დღესასწაულს და ბედნიერებას და ულეს სიხარულს გისურვებ ყველას. სრულიად საქართველოს ყველა ოჯახს ულოცავ ამ წყინვალე საუფლო დღესასწაულს ხარებას, მინდა უსურო ჩვენს ერთს ყველა მართლმადიდებელს გამრავლება, ჯანმრთელობა, ყოფილიყოს ეს წელი ბედნიერებისა, წინსვლისა, ერთიანობისა და ყველა იმ სიკეთისა, რომელიც ჩვენ ერთს უნდა უფალმა მიანიჭოს. სრულიად საქართველოს ყველა ქრისტიანს, ყველა მართლმადიდებელს ვულოცავ ხარების დღესასწაულს. ყოველივე კარგს ვუსურვებ. გაძლიერებას ვუსურვებ. ღვთისმშობელო ქალწულო, გიხაროდენ მომადლებულო მარიამ, უფალი შენთანაა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორისა, კურთხეულ არს ნაყოფი მოცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გიშავ სულთა ჩვენთა. მამა ღმერთისგან წმინდა ქალწულისთვის სახარებლა წარგზავნილი გაბრიელ მთავარანგელოზი სწორედ ამ სიტყვებით აუწყებს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, რომ მისი წიაღიდან კაცობრიობას მოევლინება მაცხოვარი, ძე ღვთისა. საუკუნეების შემდეგ კი ამ ყოვლის მომცველ სიტყვებს უზარმაზარი კრძალვითა და სიყვარულით მთელი ქრისტიანული სამყარო გაიმეორებს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნულ ცენტრს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი უმაღლესი დაწესებულების რექტორმა ვლადიმერ პაპავამ და საკპატენტის თავმჯდომარემ ნიკოლოზ გოგილიძემ მოაწერეს. თანამშრომლობის მიზანს ინტელექტუალური საკუთრების დაცვა და ეფექტური მართვა, ინოვაციური საქმიანობის წახალისება და განვითარებისთვის მიმართული ერთობლივი პროგრამების დაგეგმვა და ახალი ტექნოლოგიების შექმნაში უნივერსიტეტის როლის ზრდა წარმოადგენს. გაფორმებული მემორანდუმი იძლევა საშუალებას, რომ ჩვენი მეცნიერებისთვის უფრო ხელმისაწვდომი გახდეს, საქპატენტის რესურსები პოტენციალი გამოყენებული იქნეს საქპატენტის მიერ, ასევე ეს არის დაინტერესება ორმხრივ. ძირითადი მიზანი არის, რომ საქპატენტმა გაუწიოს გარკვეული ითანამშრომლოს უნივერსიტეტთან სამეცნიერო კვლევითი საქმიანობისას, წინას არის საპატენტო ძიებების ჩატარების კუთხით, რომ ის კვლევითი პროექტები, რომელსაც ახორციელებს და აფინანსებს უნივერსიტეტი სხვადასხვა წყაროებით, მიმართული იყოს მაქსიმალურად რაციონალურად და მაქსიმალურად უპასუხოს იმ გამოწვევებს, რაც დღეს თანამედროვე მსოფლიოში დგას. ასევე საქმიანობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ საქმიანობისთვის, რასაც ის აკეთებს, რომელიც დაკავშირებულია მეცნიერებასთან, იმიტომ რომ გამოგონებას და ექსპერტიზის ჩატარება აუცილებლად ჭირდება სამეცნიერო კვალიფიკაცია, ამ კუთხით კადრების
მოზიდვის და ახალი კადრების გაზრდის უნიშნულოვანეს ბაზას წარმოადგენს უნივერსიტეტი. მე-11 კლასის მოსწავლეებისთვის განათლების სამინისტრო პროფორიენტაციისა და კარიერის დაგეგმვის პროგრამას ახორციელებს. ინიციატივის მიზანია მოზარდების დახმარება საკუთარი შესაძლებლობების ადეკვატურად შეფასებასა და განვითარებაში. პროფორიენტაციის ღია გაკვეთილს თბილისის 57 საჯარო სკოლაში განათლების მინისტრი თავად დაესწრო. თამარ სანიკიძე უფროს კლასელებს გაესაუბრა და მათი შეფასებები მოისმინა. გაკვეთილები ეხმარება მათ, რომ მათ თავად თავში აღმოაჩინონ ის უნარები, რომელიც შემდეგ პროფესიის არჩევაში და პროფესიის დაუფლებაში დაეხმარებათ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება საინტერესოდ მიმდინარეობს და აუცილებელია გავაძლიეროთ ის კომპონენტი, რომელიც უკვე ექსკურსიების ნაწილში ხორციელდება, უშუალოდ იმ პროფესიების ნახვა რეალურად რეალურ ცხოვრებაში, რომელიც მათ დაინტერესებთ. დაინტერესება არის ძალიან დიდი. დაინტერესება უნდა იყოს ძალიან დიდი, იმიტომ რომ ეს არის პროექტი, რომელიც ჩვენთან პრინციპში არც არასოდეს არ ყოფილა. ბავშვებმა იციან, რომ უნდა კარიერა გაიგეთონ, ბავშვებმა იციან, რომ უნდა იმუშაონ, ბავშვებმა იციან, რომ უნდა რაღაც თავისი მომავალი დაიგეგმონ, აქედან გამომდინარე ბავშვები ჩაერთნენ თავიდან ბოლომდე ამ პროცესში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი ბევრად უფრო კარგ შედეგს გამოიღებს, ვიდრე საერთოდ ჩვენ დავგეგმეთ. ძალიან კარგი გაკვეთილები ჩაგვიტანა, რომელიც აქედან ყველა ძალიან შემოქმედებით და ძალიან სახალისო იყო ამავდროულად. ყველა ჩვენგანს მოგვეცა იმის საშუალება, რომ მოგვეხდინა საკუთარი თავის თვითრეალიზაცია და დარწმუნებული ყავით ჩვენი სამომავლო პროფესიის სიმტკიცეში თუ მის გადაწყვეტაში. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს მიერ ორგანიზებულ მოძრაობა ვიზრუნოთ ერთმანეთზე ფარგლებში 750-მდე დევნილი ოჯახი სააღდგომო ნობათით დაასაჩუქრეს. უწყების ხელმძღვანელებმა იძულებით გადაადგილებულ პირებს ხარებისა და მოახლოვებული აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცეს და სასურსათო ნობათი პირადად გადასცეს. აქციაში ადგილობრივი ბიზნეს ორგანიზაციები, კომპანიები, არასამთავრობო სექტორი და კერძო პირები ჩაერთვნენ. საქველმოქმედო აქციის მიზანი ადამიანებისადმი თანადგომა და საქართველოში მოხალისეობის კულტურის დანერგვაა. უკვე მეორედ ვატარებთ ჩვენ აფხაზეთის სტრუქტურები ასეთ ღონისძიებას და ძალიან კარგია თავისთავად ის, რომ რაღაც პატარა სიხარულს ვანიწებს ჩვენ თანამემამულეებს. სამწუხაროდ ჩვენ ვერ წვდებით მოსახლეობის უფრო დიდ ნაწილს. ეს კეთდება თბილისში, სამეგრელოშიც კეთდება, იმერეთშიც, მაგრამ მაინც შეზღუდული კატეგორიის ადამიანებთან მივდივართ, როგორიც არიან მრავალსუნიანი დედები, ჩვენი აფხაზეთის ომის ვეტერანები, 90 წელს გადაცილებული ადამიანები. ასეთი აქცია ჩაატარეს ახალწლიდან. რა თქმა უნდა, კმაყოფილები ვართ. დიდ მადლობას მოუწევთ ყველა იმას, ვინც ამ აქციებს აკეთებს და ასე ეხმარება ხალხს. ამ პატარა იმითაც ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ხალხისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. სუპერმარკეტების ქსელმა სმარტის სოციალური საწარმოების გამოფენა გაყიდვას უმასპინძლა. ექსპოზიციამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიერ დამზადებული ნამუშევრები და სააღდგომო თემატიკასთან დაკავშირებული ხელნაკეთი ნივთები მოიცვა. დამთვალიერებლის წინაშე დავითიანის, იკორთის, ბაბალეს, თანადგომისა და სხვა სოციალური საწარმოების ნაკეთობები წარმოადგინეს. ღონისძიების მიზანს ქართული წარმოების წახალისება, საზოგადოებაში მათ შესახებ ცნობადობის ზრდა და სოციალური პასუხისმგებლობის გაღვივება. დღეს სმარტი მასპინძლობს სოციალური საწარმოების სააღდგომო თემატიკის გამოფენა გაყიდვას. სმარტისთვის ქართული წარმოების განვითარება და საზოგადოებაზე ზრუნვა კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ძირითადი მიმართულებებია. შესაბამისად, დღევანდელი გამოფენა გაყიდვა, ეს არის მცდელობა, რომ ჩვენ საზოგადოების ცნობადობა ამაღლოთ სოციალური მეწარმეობის შესახებ. კომპანია სმარტი მასპინძლობს სოციალური საწარმოების გამოფენა გაყიდვას, რა ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის საწარმოების ხარდაჭერისათვის. ჩვენ წარმოადგენთ გვაქვს შეზღუდული შეზღუდული პირების პრომუჯების მიერ შესრულებული სხვადასხვა ხის ნაკეთობები და ნამუშევრები, რომელთა სპექტრი დაახლოებით 90-მდე სახეობას მოიცავს და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანის ხარდაჭერა.
Kala Gurjanis, Almomaragebi Sistemis Rehabilitatsia Grzeldeba. Mimdinare samushaoebi Municipaluri Ganvitarebis Fondis Aghmasrulebelma Direktorma Ilia Darchiashvilma Adgilobrivi Khelisuplebis Zarmomadgenlebtan Ertad Daatualiera. Mkhareebis Ganzkhadebit Proektis Ganxortsielebis Shedegad Gurjanis Mosakhleobas 24 Saatiani Tsqalmomarageba Ekneba. Aghdgeniti samushaoebi 2014 Tsqels Daitsqo da 2015 Tsqelis Bolos Dasruldeba. Europis Saimitsio Bankis Dafinasebit Sakartvelos Municipaluri Ganvitarebis Fondis mier, საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში წყალმარაგების ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროექტი შედის აქტიურ ფაზაში. Ქალაქ გურჯაანში მიმდინარეობს წყალმარაგების სისტემის რეაბილიტაცია, რომლის დასრულების შემდეგაც მოსახლეობას აქამდე არსებული წყლის მომარაგების გრაფიკი შეეცვლება და მათთვის წყალმარაგების მიწოდება იქნება 24 საათიანი. Am ხიარული განწყობით პატარები ჯანმრთელობის მსოფლიო დღეს აღნიშნავენ. Მზიურის ბაღში გამართული საზეიმო ღონისძიება სურსათის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით შედგა. Აქციაში სხვადასხვა ბაგაბაღის აღსაზრდელები პედაგოგებსა და მშობლებთან ერთად ჩაერთვნენ. Პატარების განწყობაზე მთელი დღის განმავლობაში სპეციალურად მოწვეული სტუმრები სრულავდნენ. Ბავშვებს მათთვის საყვარელ ანიმაციურ გმირებთან სამახსოვრო სურათების გადაღებისა და მათთან ცეკვის საშუალებაც ჰქონდათ. Აქციის ფარგლებში პატარებისთვის კონკურსები, სპორტული აქტივობები და გასართობი თამაშები გაიმართა. დღეს აღინიშნება მსოფლიო ჯანდაცვის დღე, წლევანდელი წლის თემატიკა არის უნებელი სურსათი. Აქედან გამომდინარე, სურსათის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით დღეს მოვიწვიეთ ბავშვების სხვადასხვა ბაღიდან მათი მშობლები, მასწავლებლები. Ჩვენი სააგენტოს ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება არის საზოგადოების ცნობიერების ამაღლება სურსათის უნებლობის კუთხით და აქედან გამომდინარე, ჩვენ მომავალში აქტიურად გეგმავთ სხვადასხვა საგანმანათლებლო აქტივობების გამართვას სხვადასხვა მიზნობრივი ჯგუფებისთვის. ღონისძიების პარალელურად სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები სტუმრებს ხილითა და ბოსტნეულით უმასპინძლდებოდნენ. გასართობი პროგრამის გარდა აქციას საგანმანათლებლო საინფორმაციო დატვირთვაც ჰქონდა. ზიურის ბაღში შეკრებილმა საზოგადოებამ სურსათის სწორად შენახვისა და უსაფრთხოების წესების დაცვის თვალსაზრისით გარკვეული რეკომენდაციებიც მიიღო. Წელს არის რამდენიმე მთავარი გზავნილი, რომელიც ერთ-ერთი ეხება სწორედ იმას, რომ უნდა დავიცვათ სისუფთავე პროდუქტების მომზადების დროს, ასევე უნდა განვაცალკევეთ უმი და მოხარშული პროდუქტები ერთმანეთისგან, გამოვიყენოთ სუფთა წყალი და რაც კიდევ ძალზედ მნიშვნელოვანია, არის ის, რომ როდესაც ხდება პროდუქტების თერმული დამუშავება, დაცული იყოს გარკვეული ნორმები. ბავშვებმა ისწავლეს ბევრი რამ, რაც ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არის აუცილებელი, რომ ჭამის წინ აუცილებლად ხელები უნდა დაიბანონ, რომ საკვები უნდა მიირთვან გარეცხილი. Დავით, თვითამაშით. საჩუქრებით მივიღეთ, ვიდრე საკვებს ავჭამ, ხელები უნდა დაიბანო. ჯანმრთელობის მსოფლიო დღე 1950 წლიდან აღინიშნება. წელს კი ეს თარიღი სურსათის უვნებლობის საკითხს მიეძღვნა.